ეცნება. რაც შეეხება თქვენს შემდგომ კითხვას შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და მის სტრუქტურებთან დაკავშირებით, იგზარდება პროექტი. Გამოყოფაზე ჰქონდა თქვენ შეკითხვა უშიშროების სამსახური იქნება დამოუკიდებელი თვარი იქნება მეტავში ვიკავებდი წინასწარი განცხადებებისგან ჯერ სტრუქტურებში ყალიბდება ეს პროექტი და შემდგომ გარჩევა მოხდება მთავრობის დონეზე იმის შემდგომ თქვენც მოგაწვდით და შეგეძლებათ მონაწილეობის მიღება და აზრის გამოთქმათ და რა თქმა უნდა ეს მთავარი თემა ეს სირცხვილი რაც ჩვენი საზოგადოების არის ეს განუკითხავი მოსმენები და მე შემდგომ ეს სერიალები ეს რა ცხოვრების წესად იყო ჩვენ საზოგადოებაში თქვენი ინიციატივა არის ცოტა დაჟადიაო როგორც ამბობენ ბატონო ლაშე მე გთხოვდით რომ და თუ თქვენ კავშირი გიჭირთ დაგაკავშირებთ დავაჩქაროთ ეს საკითხი თქვენი მხრიდან გავაკეთოთ ფორსირება მე მაგაზე აღარ იმიქცევია ყურადღება მართალი გითხრათ მაგის დრო არ მქონდა და თქვენ ახლა მიაქციეთ ამას ყურადღება თქვენის ინიციატივით მოახერხეთ ნახვაც ჯერ თქვათ რაღაც დონეზე შეფასება პარლამენტში თუ საზოგადოებაში და სირცხვილი როგორმე დავწვათ და მოვიშოროთ და მომავალში არაზრუნოს სასამართლოს გარეშე მსგავსი აღარ მოხდეს სასამართლოს დაშვებით მე ამაზეც კი მქონდა თუ გნებავთ ომის შიგნით რომ იქნებს საერთოდ ამოვიყოთ ეს და დამარცხნეს რომ ეს ქვეყნის უშიშროებასთან არის კავშირში და ყველა სახელმწიფო ამას იყენებს და სასამართლოს შემთხვევაში ეს აუცილებელია თორე მე არ დაგიმალავთ რომ წინამდე გიყავი რომ არც ერთ შემთხვევაში არავის არ უნდა მოусმინოთ მაგრამ აი ესეთი დაშვებები ჩება ესე ამაზეც თუ გნებავთ იმჯილეთ პირადად მე ამაზე ზენია ჩემთვის ყველგვარი ტიპის მოსმენა ალბათ სხვა ბერკეტები არსებობს სულ არის ეს ტელეფონები და ახერხებდნენ სხვადასხვის სამსახურები მუშაობას და იქნება ნუ ამ თემას არ გამოვიტანთ ახლა და ნუ გამოვიტანთ რაც მე დავამატე მაგრამ ძალიან კარგი იქნება რომ მე დაგეხმარებით ჩემთან თქვენ თავისუფლად დაგირეკებათ და ერთად თქვენი ეს ინიციატივით იქნება მოახერხოთ და ეს თემა დავაბოლოთ დიდი მადლობა მადლობთ